საოცარი პროფესიაა. მართალია, ძალიან პატარა, მცირე ხელფასი ეძლევათ მსახიობებს, მაგრამ ჩვენც ხო მცირე ხელფასი ქონდა ომის პერიოდში და თუნდაც მერე, მაგრამ თიაც ვერ უღალატებდით. იმდენად ძლიერია, დიდი სიყვარულია თეატრისადმი, რომ აი ეხლა მაგალითად მსახიობები სხვადასხვა თეატრებში მუშაობენ. მე და თინა ბაბლიძე არცად არ წავედით. ერთ თეატრში ვიყავით ყოველთვის და მცირე ხელფასით, მაგრამ ჩვენ გვიყვარდა, რომ ასე დაფასებულები ვიყავით. ეხლაც ასეა, მაგრამ ურჩევ, რომ თავისი თეატრი უყვარდეთ. სხვადასხვა თეატრებში არ უნდა იმუშაონ. ისევე როგორც მე და თინა ვიყავით. ერთ თეატრს ვემსახურეთ სიბერემდე. თეატრი უნდა უყვარდეთ. ყოველგვარ გაჭირვებას, ყველაფერს იტანს ადამიანი, როდესაც უყვარს თავისი პროფესია. მსახიობებს ვეტყოდი, გიყვარდეთ თქვენი პროფესია.